მოგესალმებით, მე გახლავართ ექიმი კარდიოლოგი ლაცაბიძე. დღეს მინდა ვისაუბრო საკითხებზე, თუ რატომ არის ახალი წლის პერიოდი განსაკუთრებით საშიში უსისახდო სისტემისთვის. პირველი, საჭის მომდევნებელი ტრაქციის გადატვირთვა, ცხიმიანი, შაქრიანი და მარილით დატვირთული საკვებით იწვევს გულისაკენ სისხლის ნაკადის შემცირებას და არტერიული წნევის დაქვეითებას. ანუ მძიმე საკვები, რომელიც დატვირთულია ცხიმიანი, მარილიანი საკვებით, ასევე შაქრებით, იწვევს სისხლის განაწილებას გულშემატკივრის ტრაქტისაკენ. გულის მიმართულებით ნაკლები სისხლი მიედინება, რაც გულშემატკივრის დაავადების, გართულების ან აღმოცენების მიზეზი ხდება. ეს არის ცნობილი მექანიზმი, რომელსაც ეწოდება ეგრეთ წოდებული პოსტპრანდიალური, ანუ კვებითი შემდგომი ანგინა, ანუ გულის შეტევა. მეორე, ალკოჰოლის დოზები. ალკოჰოლის ზრდის გულისცემის სიხშირეს თავისთავად გადატვირთავს გულის გუნდს, თავად მოქმედებს როგორც ნივთიერება ტოქსიურად მიოკარდზე, რაც მიზეზი ხდება სხვადასხვა არითმიების. ან არსებულის გართულების, ან ახალის აღმოცენების, როგორიც არის ტაქიკარდია, ექსტრასისტოლები, ფიბრილაცია და ასე შემდეგ. ასევე არტერიული წნევის მომატებას. საქართველოში როგორც წესი 3-5 დღიანი სუფრები იმართება, რომელიც გადატვირთულია შესაბამისად არადიეტური საკვებით, დატვირთულია ალკოჰოლით, რაც მიზეზი ხდება გულის იშემიური დაავადების აღმოცენების ან თავად არსებულის გართულების, რასაც მიოკარდიუმის ინფარქტამდე მიიღოს პაციენტი. მეორე, მარილიანი საკვები, რომლის რაოდენობა საკმაოზე მეტია, ამაში შედის მარინადები, თავად ასე ვთქვათ, კერძები, რომელიც დიდი რაოდენობით მარილს შეიცავს, ასევე რძის პროდუქტები, ლაშე-ყველი მაგალითად, ასევე მოგეხსენებათ, რომ ყველა საკვები, რომელიც გემოვნებით გამოირჩება, გადატვირთულია როგორც ცხიმით, ასევე მარილით, შაქრებით და ასე შემდეგ. აღნიშნული ზრდის არტერიული წნევის ციფრებს 10-დან 30 ერთეულამდე. ეს დადგენილი ციფრებია დაახლოებით. ასევე თავისთავად მომატებული არტერიული წნევა გულის გადატვირთვის მიზეზია და დიდი რაოდენობით სითხის მიღება, რომელიც მარილიანი საკვების მიღებასთან არის თავისუფლად დაკავშირებული, იწვევს შეშუპებებს, ანუ სითხით გადატვირთვას ორგანიზმის. ასევე შეიძლება აღნიშნულმა მდგომარეობამ ჰიპერტონულ კრიზამდე მიიყვანოს პაციენტი, ანუ მაღალი არტერიული წნევა, რომელიც დროის წინა მონაკვეთში ვითარდება, რაც თავის და თავად პირდაპირი გზა ინსულტის და მიოკარდიუმის ინფარქტის განვითარებისკენ. სტრესი, უძილობა და დროის გატარება, ანუ ღამის გათევება ეგრეთ წოდებული, რომელიც დაკავშირებული ახალ წელთან. თავისთავად პაციენტები ცდილობენ, უბრალოდ მოსახლეობა ცდილობს, რომ ეს დღე ხიარულად გაატაროს. მატონიზირებელ საშუალებებს ღებულებენ, როგორც არის ყავა, კონცენტრირებული ჩაი და ასე შემდეგ. თავის და თავად კოფეინისა და ალკოჰოლის კომბინაცია ძალიან ცუდი შეუღლებაა, ასე ვთქვათ, რაც პირდაპირ მიზეზია ანგიოსპაზმის განვითარების და შესაბამისად არითმიების რისკი იზრდება. არითმია თავისუფლად თრომბოემბოლიის რისკია და აქედან გამომდინარე გართულებებიც ადვილი წარმოსადგენია. შემდეგი პრობლემა ცივა, ამინდში გასვლა, ფეიერვერკების სროლა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ემოციებთან არის დაკავშირებული და შესაბამისად გარკვეული ტრადიციაც არის, მაგრამ ემოცია განსაკუთრებით 40 წლის ასაკის ზემოთ და ეს უფრო მამაკაცებს შეეხებათ ხოლმე, ძალიან საშიშია, ასე ვთქვათ, გულსიზარდვა სისტემისთვის. ანუ გულის გადატვირთვა სწორედ ამ მიმართულებით ხდება, ანუ ემოციები, რომელიც ანგიოსპაზმთან არის დაკავშირებული, სიცივე თავისთავად ანგიოსპაზმის მიზეზია და აქედან გამომდინარე იზრდება მიოკარდიუმის ინფარქტის, ჯერ სტენოკარდიის, ანუ გულის შეტევის რისკი, ხოლო როგორც გართულება, შემდეგ მიოკარდიუმის ინფარქტი. რა თქმა უნდა, ეს მდგომარეობა მარტო საქართველოსთვის არ არის დამახასიათებელი, ყველა ქვეყანა აღნიშნავს, მაგრამ საქართველოსთვის განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, აღსანიშნავია, რადგან ჩვენთან ქართული სუფრა ზედმეტად გადატვირთულია, მძიმეა თავისი შემადგენლობით, გარდა ამისა ხდება ალკოჰოლის ძალიან მცირე დროში და დიდი რაოდენობით მიღება, რაც თავის და თავად გართულებების მიზეზია. კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც ქართული რეალობისთვის არის დამახასიათებელი, რომ პაციენტების უმეტესობა ცდილობს, რომ ამ დღეს არ მიიღოს
არსებული მედიკამენტები, რომლებიც თავის და თავად დაკავშირებულია იმ მოსაზრებასთან, რომ თითქოს ალკოჰოლი მათზე იმოქმედებს და შესაბამისად ჯობი 2-3 დღით შეისვენონ მედიკამენტების და შემდეგ აღიდგინონ მათი მიღება, რაც ძალიან მძიმე შეცდომაა და ხშირად ალკოჰოლის გვერდეფექტებთან დაჯამებული მედიკამენტის არ მიღებაც უკვე ხდება მძიმე გართულებების მიზეზი. და ეს რა თქმა უნდა გამოიხატება ინსულტის, ინფარქტის განვითარებაში, არსებული პრობლემების, არითმიების და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, პაციენტების უმეტესობა შეუღლებელი პათოლოგიებით არის, როგორც არის შაქრიანი დიაბეტი, ასე ვთქვათ, რომბოემბოლიური გართულებების სხვადასხვა, რომელიც მათ ჰქონდათ, ვენური უკმარისობა, ჭარბი-წონა, ეგრეთ წოდებული მეტაბოლური სინდრომები და ასე შემდეგ. სმა, ცივი ამინდი, სტრესი, მედიკამენტების არ მიღება, ალბათ ძლიერი წარმოსადგენი არ არის, რომ მძიმე გართულებებთან იქნება დაკავშირებული. შემდგომ პერიოდში, როდესაც დაუშვათ აღნიშნული მდგომარეობა უკვე გადაივლის, ექიმებისათვის ძალიან მძიმე გამოცდად იქცევა ხოლმე ეს ყველაფერი. რადგან პაციენტების უმეტესობას დარღვეული აქვს დიეტა, მკურნალობა, მიღებული აქვს უამრავი ნივთიერება, რომელიც მათთვის გართულების მიზეზი ხდება, იმატებს სტენოკარდიის შეტევები, არითმიები, ჰიპერტონული კრიზები, მიოკარდიუმის ინფარქტები და როგორი მძიმე სამართავია ეს ყველაფერი ალბათ ადვილი წარმოსადეგია. ვინ არის ყველაზე მაღალი რისკ ჯგუფში ამ შემთხვევაში? ეს არის 40 წელს ზემოთ ასაკის პაციენტები, განსაკუთრებით მამაკაცებს შეეხება ეს. ასევე ჰიპერტონიის მქონე პირები, ეს არის მაღალი არტერიული წნევა, მაღალი ქოლესტერინის მქონე პაციენტები, დიაბეტიკები, მწვერვალები, რომლებიც თამბაქოს და სხვა საშუალებებს მოიხმარენ, ასევე გულსიზრახთა სისტემით დატვირთული პაციენტები, როგორც არის გულსიშემიური დაავადება, არითმიები, კარდიომიოპათიები და რა თქმა უნდა, ჭარბი-წონა და მეტაბოლური სინდრომი, რაც თავის და თავად წარმოადგენს უკვე მძიმე მდგომარეობას. დღეისთვის სულ ეს იყო, გისურვებთ ჯანმრთელობას და გთხოვთ გაითვალისწინოთ აღნიშნული რჩევები.